მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დიდი პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით ისევ ტრადიციულად. მე ლევანი და ნიკოლოზი. მაგრამ დღეს არ იქნება მეგობრებო ჩელენჯი, დღეს იქნება ჩვენთვის განსხვავებული ვიდეო, ანუ ჩვენ ესეთი მსგავს ვიდეო გაგიკეთებია, ანუ იქნება დღეს unboxing-ები პატარა, ჩვენი მომავალი ჩელენჯების ინვენტარის, სპორტული ინვენტარის და ასევე გავტესტავთ სათითაო ინვენტარს, პატარა მცირე ტესტები იქნება ამავე ვიდეოში და დღეს ჩვენ განვიხილავთ აი ესეთ ჩვენი ტენისის ბადეს თავისი სამაგრით, ანუ გრეხეთბოლისთვის ფეხის ტენისი რა, ხოვაზე ხართ. აი ესეთ სამი ზნეს, ანუ ხენდება ცხრიანების ნიშნულთან და ქვევით ორი ცალი და რა თქმა უნდა ეხლა რო შეკვიდით, სასწაულ მოქმედი ბურთი, კიკერბოლი ქვია თუ არ ვცდები, კიკერს ბოლ, ხო, ბაზარი არა. და მოგეთ მეგობრებო, ეხლა დავლაგდებით და თავმიმდევრულად განვიხილავ სათითაო ნივთს, მაგრამ ბურთს შემოვიტოვებთ ბოლოს კი. მოგეთ მეგობრებო, პირველი გავიხილოთ ჩვენი ბადე, როგორც გითხარით და მოდით გავხსნათ ეხლა. მოდით ბიჭო, შემოგვიწიეთ რაღაცა, მოკლედ. Ну, დევს ესეთ თავის ჩასადებში. თავისი სამაგრებით. აი ეს, ეს იმათი გითხათ, როგორ უნდა გავშალო, არ ვიცი, მაგრამ გავარკვევთ ამას რა. ბადე, ბადე. Так, ბადე მანდა, ხო, ბადე წავკეთე სიასა. აჰა, მაგარია, დაიჭი. ესე იგი სამი მეტრია, ხო, მაგრამ შეიძლება ხო, 3 მეტრი. Так, ეს არის ფეხები, მოკლედ აი ეს X. ოჯიგარი ფეხია. მაგარი, ვაჰ. არა, кай რაღაც, ოჩ. მე მგონი გეყופה, რა, ლევა, ზომა რა. აკიდა. ბატონო პასუხი. არა, უბრალოდ ახლა. ეს. არა, არა, ეს ზევით იყოს. უყურე. აი ეგრე, აი ეგრე. სიო. აი მოკლედ. აი ესე გამოიყურე რა მეგობრებო. ადულად იხსნება რა? იშლება. ხო, ეგ შეუჭე. ეს პატარა დოსი ტრანსფორმერის რა. ხა. მაშინ მდგომარეობაში. რამდენი მეტ 3-ია, 3. საკმარისია, ხო, 2-2-დან ცხორთი ერთი. და მოკლედ აი ეს ბადე. აი შეწოთი შეიძლება ის ორი არ. აი ესე. ხო, დაიჭრიეს. და მოკლედ ეხა ბადე გავხსნათ რა. ну эс инструкция მოყვება როგორ ანუ არაფერი რთული არ არის მეგობრებო ამაშიც რო არ შეიხედოთ ეხა არც გვინახია ჩვენს მაგრამ აი როგორც ხედავთ ავაწყეთ რა მიჩოს ბურთი გონი მოჟი ო რა და აი აქ არის ესეთი სამაგრები მეგობრებო ბადისთვის ესეთი და მოგეთ მომდით გავხსნათ ეხა ჩვენი ბადე არა ბიჭო იმენა იცი რა აი ბადე არის ბადეა და ბიჭი ესე იგი, ეს უკვე ჩამოვაცვათ ნიკოლოზ აი ამას. ესე, ესე და აი ეს. აი ეს. ეს. ანუ ესე ვაცლებ. იგი რამე ისეთქა ნახე. იმენა ვიხოდებით თო. ნა ესე რა, ანუ შეგვიძლია. შეგვიძლია კი არა ესეც უკვე იმას. იმენა кай დაჭიმული. პერერო არ იქნება ეს. აი ეს. ვაჰ, ეს ჩარჩობა და მომწ. აჰა, სიო, ბაზარი არა. ჩაჭდა, საკა იფოთ, ან ჩაჭდა? კი, კი, აქ როგორო. აჰა, ეს მაინც რა, აკაც ხო, ჩამჭდა. და ესე გამოიყურება გაშლილ მდგომარეობაში. პასტორებს არა? აი პონტი. მოდი იქით გადავით, გადავიტანოთ ეხლა და საჩვენებლად ერთამდე ვითამაშოთ. მოგე. ვა, დაჟე ფეხი იკეთ. მე თამაშები ნიკოს, თუ ის ვაფრესე. ეს მე მერე კაიდა. აი, რიგრიგობით გამოგეთ, ხო ჯერ ეს მოხდა, მერე ისა. ხო, რა რიგრიგობით მივყვეთ რა. ეხა საჩვენებლად მეგობრებო უბრალოდ ერთამდე ვითამაშებ. რა, შეკა იპოტია. გადა. გაიჭიტა. ой ეს ხო არ არის საერთოდ სამი შეხება რა მაგი ჩალ აი ეს ბურთი მოვიწილეო ა მოდი ჩემ
არა, არა, პოსტა რა, საჩვენებლად ეხა თამაშს ხوار იმას. ეს მე მომავალ ჩელენჯებისთვის ეხა სტუმარი მის გეყოლება. ოღონდ ეხა 2-2-ზე დავცხეთ. ანუ 1 იღებით ამდენ. 3 მიიღეთ. 3 შე. მოხე რა კაც მაგრეთი მე მოკლეთ აი ესე რა მეგობრებო ხა ხარ გავაგძელ ბევრს მიხვდით რა დაშვენიერია და მაგარი რაღაცა მეგობრებო ნუ ყოველფრის ლინკს დავტოვებ აღწერაში რა თქმა უნდა ვისაც მოგინდებათ რაღაცა გამოწერა გადადით ლინკზე და გამოიწერეთ კარგით ეს უკვე ბადე მეგობრებო ხა გადავიდეთ სამიზნეებზე ვისა მოიტანო აი ესეთი შესანიშნავი რაღაცა ამა ნამდვილ ვარ სავარჯიშოთაც ჩელენჯებიც უსხო მისწრება მოკლედ არის 2 ცალი არის აი ესეთი ვიცა დაჭრა საკმაოდ დიდი ზომის არის მეგობრებო მინდა გითხრათ აი ესეთი და ესეთი სამაგრები და ეს მაგრდება მეგობრებო მე თუ ასე არ ვიცი ხა როგორ მაგრდება ვისა აი აქ რა შეგვიძლია შუაში, შეგვიძლია ქვევით. Ну, მნიშვნელობა არა, მოდი ჩვენ დავაკინოთ ეხა ცხრიანების ნიშნულთან. აა მაიცა. ამასთან. ის ნეი კამრის თემა. ო, აი ეს. არა რა ბიჭო, რა რაც იცი ხო ვაზე. მე ვან დაიბენ ხო? ბალოტელი ვიდი. არა, იმენა. ბალოტელი მარა. აი ესე ლევან, ბიჭო, მეღანავე. გარტყმის დროს მწვანეს ანახე. ბიჭო, რო გარტყო მწვანეს ანახებს რა. ოპ, აი ესეთ ფონჩი რა, ნახე რა. ოვაზე ხართ. ოვასოს. ლევანი გაიჭერა, ნახვარი გაჭერა. დიდ დავანტი. და იმ პუნქტით გავა. სწორად, სასწაულმოქმედი პუნქტი, ბაზარია. так. ბიჭო, როგორ იყო? პირიქს. ანუ მეორე მხრიდან უნდა. აუ, მეღადავები, მომარ რაკჩის. ლევანა დამემართა. ლევანა დამემართა. ძალიან მაგარი. იტო, რა ნემნელა ჩელენჯები ახლა დონეზე გადადის ლეველზე, რა. ბიჭო, ერთი ჯეომაინერი ვერ მოიყვანე, იმენა ხან, ხან რა, ხოლაზე. მაი მაინც მოგიყვან რა, იდათი ჩვენას. მოკლედ ახალი სეზონი ესეთი შვენიერი ჩემპიონატია. ყველაზე მთავარი არის აი ეს შესანიშნავი სასწაულმოქმედი ბურთი. ანუ სასწაულმოქმედი რატო ეძახ სასწაულმოქმედს, ანუ ვინც იცით, ვისაც გაქვთ ნანახი ვიდეოები, ანუ იჭრება რაღაც არარეალურად. პასის დროს დაწყვეტ დროს ასე შემდეგ. და ბურთი გამოიყურება როგორც ხედავთ, აი ესე. რაღაც ბიჭო განსხვავებული ის აქვს, მაგრამ ამერია. არც რეზინი არ არის, არც ის არა, მაგრამ ო რაღაცა. ვა, кайი. პრობლემა მოკიდეთ. ხო, ხო ხედავთ რა? ხო, მოიწო. და მოყვება თავის ესეთ სპეციალური საფირმო ნასოსი. ოღონდ და ბიჭო ხა იგივე მოიჭა. და რაღაც ინსტრუქციები რა, ნუ აი როგორც ხედავთ აქ ვაჩვენებდი რომ რაღაც სასწაულად იჭრებაო რა. აი ეს ეთყობა რომ ჰაიროვანი. ეთყობა რომ რაღაც ჰაიროვანია, ბაზარი არა, ხა ეს რაღაც ძიმე და რაღაცა არ არის მეგობრებო. მეორე სარგებლობით. უბრალოდ გასართობად ნამდვილად ღირს ამის გამოწერა. ნუ ჯერ მოვლენს უგავასწრებთ. ცოტა ხანში ვნახავთ ღირს თუ რა. ხო, თავის ნემსები და ხო, ნემსები იასნა, ყველაფერი მოყვება ზმალ. აი ესე. ო, ეს რა? ბიჭო, რა საღვირაქს ნიმობა ეს. ო, აი ესე უნდა გავაკეთო. ბიჭო, ამის აღვიდასნ ესეთ ბოპა. ნუ საღვირახსენ ბურთის ძმა იქნება. მენა ბრატი. ო, უცესირონა. მესირონა. აი, მეგობრო. ბიჭო, ის მე მგონია რომ უთყავდა უდა. ეს პოსტა იმენა ჭრია. ჭრია, აი მომოჭა. აი ესეთია მეგობრო, ჩემი ბურთი. სპეციალისტები ხართ. ტიპკა. კიქერბოლი როგორც გითხარით. და ღირს $25 მეგობრო, მაგრამ ღირს თუ არა გამოწერა. აი ხალ ნახავთ ამას, დავარტყავ გამოდენილი. ასე თქვა. დარწმა შემოგთავაზებ და ნახოთ რა. წავიდით, აი ხა დავიდეთ. მოსკა მაგრამ ის იმენა.
Ну вичреба ძალიან მაგრად, როგორც ამბობდნენ. მართალია, ეხა ოდნავ შევეხე გურს. აი ამ თქვენ თუ ნახეთ გაფრთხილი. პირველი დათვა. აუ, რა? როგორ წავიდე? ველაურა. მოგეთ მეგობრებო, ეხა დავარქავ. აი, იქით თუ წავიდე სა. ამას უნდა მაძი. მოდი, აბა იქით რომ. აბა, ვერ დაათრია. ახე რა მოიჭრა ბიჭო ინა რომ იმას გავარ ოპა ნახ ინა რობერტო კარლოსული გავუშვა უცხო შეგზნებაა ნამდვილად უცხო ახო ო რა ჩვენ რომ მოვდივართ ო იმო ჩვენ რომ მოვდივართ ნამოვიჭრე. დავაი. მოგეთ მეგობრებო, ეხა შევეცდებით, რომ კუთხურის ნიშნულიდან გავიტანოთ გოლი, რა ჩავახვიოთ, ასე რომ ვთქვათ. ნახოთ რა გამოვა. მოდი აბა. ოპ, ეგრე. დაიხო. ნუ მოგეთ მეგობრებო, ახალი ჩელენჯის სახეობაც უცებ მოიხოდა რა, ასე რომ ვთქვათ. დაემატა ხო ახალი ჩელენჯია, ჩახვევები ამბურთით. ბაზარი არ ოფიციალურად დამატებულია. აბა ნიკოლოზი. ნუ ლევანმა ჩაახვია. ჩაფულა და ჰაერომა, გასლეკაჩ. მიდი, უდარი არ გინდა მეთქი და შტანგა მოტეხა. ვაი, მეგობრებო, პირველი შტაბეჭდილებებით რა შეიძლება ბამბურზე, რა შეიძლება ბამბურზე ითქვას ლევ. თავისებური ბურთია, თავისებური პირველ რიგში ეს და რა შეჩვევა უნდა თავისებური რაღაც და ნუ იჭრება ქაღალდინასავით ჰაეროვანი. ჰაეროვანია რა, აი მართლა რა ვიცი როგორ გითხრათ. Ну, ერთი სიტყვით თავიდან ჭირდება რაღაც. Ну, ღირს მეგობრებო, გამოსაცერად, გასართობია. ასე რომ ამ თემაში მისწრება. ხო, ამ თემაში ხა ამით ფებურთს ითამაშებთ, ხო ვერ შეგპირდებით? ვერ ითამაშებთ. არა, ესე დარტყმებისთვის, პადაჩებისთვის შვენიერია. შვენიერია, ლამაზი პასები გამოვა და ლამაზი დარტყმები ხა შეეს მოჭრის. ოპე შევეჩვევით რა, შევეჩვევით. ოფიციალურად დამწა ახალ ჩემპიონატში. ოპა. აფა, შუბი. ე, დავამა. მოსვა. აფიქსირდა რა. აჰა, აი. ოჰოჰოჰო. მეტრა იყო. იგი მეორე ფიქი არის. მამალი არ გაჩერებულა მეგობრებო. მამალი უნდა დაუკვირდეს. ბუთი მაიც მოხდეს ერთხელ, ბიჭო, მაგ მამას გაჩერდება მამას. გულშემატკივრა და დაუკვირდეს. მაგატენო. ბიჭო! მოგეთ მეგობრებო, ეხლა ვითამაშოთ პატარა რამოდენიმე ხელს გრეხეთ ბოლს და მოგეთ ნახოთ რა გამოვა რა. და სადაც ეს თავიდან რომ უნდა დაეს. გადაჭი მომიდა. აიხარ ეგრე ნაცი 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 ნაც
Დავასრულეთ გრეხეთ ბოლიც. გავტესტეთ ჩვენი ბადეც. ეხლა ცოტახანი დავისვენებთ და გავტესტავ ჩვენ სამიზნებს. რავი, ერთი ორჯერ შევესტებით, მაინც რომ გავარტყათ რა. რა შეკピრდებით, მაგრამ შევესტებით. მოკეთ ეხლა დავისვენებთ, როგორც გითხარით და დაგიბრუნდებით. მოკეთ მეგობრებო. ვიდეოს დასასრულს. აი ხო უკვე გავტესტავ ჩვენს მიზნებს და ნახოთ თუ შევძებთ გატყ. შევძლებთ? რავი, შევეცდით. გახურებულები ვართ სასტავო. უნდა ნახოთ, რა ხო გახურებულები ვართ ლევან ნახე, მე ლევანა მაიდან ორიკი. ოვაზე დაიწურებ. თქნა? დაიწურებ, ბაზარი არა. ხოლმე მოგეთ მეგობრებო, დავარტყავთ ხა რამოდენი მეს თითო 1 2 3 და რა ვიცი, ნახოთ რა მოკ. წვე წავიდა. დავაი ლევან პირველი შენ როგორც ლევანა ემზადება მეგობრებო. ნუ როგორ თქვა ეხლა? თლათ ვერ გაარტყა, მოხდა. ბაზარი არა. არა, არა, მოხდა ზმო. просто голи спонти метки, мара мохта. Э პირველი არის, პირველი არის მეგობრი. ლევანი აღარ ხო? არა, არა, ლევანი, ხო, იო. დასასა და ვალდეს. ოპა, ოპა. ეს კარგი. ოპა, ჩემპიონში დაარწმის უბრალოდ რა. დიდი ლევანი. აუ, მე გადავე ბილევანს უცოტაცო. ო, ნიჩიო. ფოტა. მე სპორტსმენობა იმას კი არნიშნავს, აუცილებლად ის პროფესიონალი. არ ვიცი. აუ ლევან, მე გადავი. დაუ. ლევან გონი. დაბრუნდა. მოდი დღეს ამით მოვჩეთ ჩვენი მიმოხილვები და ტესტი. ჩვენი ახალი სპორტული ინვენტარების და რა ვიცი ბიჭებო, რა სიტყვით. რავი, ძალიან მაგარი იყო ინვენტარები, ეს ბურთიც, ვამუღამე. კიკერბოლი? ნუ, ბეკეტბოლიც. ხალხ ბოლომდე ვერ დავამუღავეთ, მაგრამ ჩელენჯერების ჩელენჯერში ჩაემატება მოჭრილები კუთხურიდან ამ ბურთით და გრეხეთბოლი იდეალური იყო. შეაფასეთ ლაიქებით. არა, თან მოთხოვნაც იყო გეხებული დაცხეთ ერთ ლევან. მე რა ვიცი, არაფერს არ დავამატებ ახალს. ნუ სტუმრები რო იქნებიან, ბევრად ხო სახალისო იქნება და მეტი ის ექნება რა. უკეთესი იქნება, ძალიან ძალიან აი შედარებაც არ იქნება. და თან შეჩეულებს ვიქნებით ჩვენ, მაგრამ აი სტუმარს თარ იყოს გაუჭინდება. აუჩალი, სტუმარს უჩალი. სტუმარს უჩალი. მოგეთ მეგობრებო, დიდი მადლობა ბიჭებს. რო იყვნენ ჩვენთან იყვნენ რა, ერთად ვარ ჩვენაც. რა იყვნენ აპონტია ხა. სტუმრები ხო არა? ხოდა მოკლედ რა შეიძლება ითქვა სამბურზე, ძალიან ბევრს გაინტერესებდათ. Ну ай, намдвила дღირს თავის ფასი 25 დოლარი, намдвила дღირს. Цадет გამოწერეთ, მაგრამ
პირდაპირ გეტყვით, რომ დასამუღამებელია, ბიჭებო, აი ეგრევე ვერ გამოგივაქ რა. Ну, თუ ახლა რაღაც სასწაულად არ ჭრით, ხოაზე. Ну, მაგრამ დასამუღამებელია, ძალიან ჩატეა, გაითვალისწინეთ, რომ ფეხბურთისთვის არ გამოდგება ეს ბურთი. ეს არის სუფთა, აი ესეთი მოჭრილი დარტყმებისთვის და ჩაწოდებებისთვის რა. ეს გაითვალისწინეთ. А сети, швениери, чуни. Кикерболи, да ну ეს მიზანიც კარგია, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი სიახლე არის ჩვენს ჩელენჯებში და გრეხედბოლის ძალიან სანახაობრივი, ასე თქვათ, თამაშები გამოგვივა ხოლმე სტუმრებთან, რა. მოკლედ, დიდი მადლობა, მეგობრებო, ყოველას ყურა დღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. Ава, კარგად. Ვამო, ვამო, ვამო.